ყოფილვარ დღევანდელი დღის ჩემპიონი გახდი წელს მეორედ. გეგმავდი ვაპირებდი ჩემპიონობას და რაც ჩანაფიქრი მქონდა ამის სრულდა და იმედია რომ ეს წელი რაც ჩანაფიქრება ყველაფერი ამის სრულდება. სოფლიოს მოგება მინდა და ვაპირებ და ნახოთ. ფრანკთან ფინალი ქონა პიეტრისთან, სოფლიო ჩემპიონატის ფინალის გამეორება იყო, რა სიტყვით ფინალის შესახებ. ფინალი შესახებ ფრანკთან მოგება ყოველთვის გამხდება. ფინალი იქნება თუ მეორე სპორტი, ინტოს ყოველთვის დაძაბული შეხვედრები გვაქვს ხოლმე. მე და ამას ძალიან კარგად ვიცნობ და უკვე სოფლიოს მეორე მესამე თუ მოვიდა. მე ამ შეჯიბრზე რავი გავაგრძელებ.